ეხლა მანქანიდან უნდა განახოთ ხალხი როგორ ცხოვრობს, აი როგორ სახლებში. ოჯახით რო ევროპას გავასწარითო. რა მანქანები უდგათ? აჰა, ტესლა. აი როგორი სახლები არის? აა აქეთ სახლი. აჰა, როგორი სახლებში ცხოვრობენ. როგორი მალე ლიტრაშკა მანქანები უდგათ, მაგრამ რა დავიტანო მეორეში. აბა ვნახოთ ერთი. მე ერთხელ უნდა წამოვიდე და ფეხით დავიარო აქაურობა და განახოთ სახლები, აქ როგორ ცხოვრობენ. ესენი ან ჩვეულებრივ გლეხები დილით მიდიან ფაბრიკა ქარხნებში და საღამოზე მოდიან სახლში რა. აბა უყურე შენ როგორ ცხოვრობენ აქ ხალხი. აჰა, აქეთ გადმოვიტანოთ. როგორ ცხოვრობენ. და მათ ქართულ სოფლებში რო ჩაიარო, ქართულ სოფლებში, მე ეს უნდა დაგათვალიერებინოთ მე. ქართულ სოფლებში რო ჩაიარო, ზოგს ღობია გადანგრეული, ზოგს სახლის კედელია გაბზარული. აჰა. აბა რა სახლები არის, უყურე, როგორ ჩვეულებრივი გლეხები არიან. თქვენ ხო არა გონიათ ესენი ისინი არიან რაღაცა მილიონრები და ისინი, კაცო. ჩვეულებრივი გლეხები არიან რა. მანქანიდან არ ჩანს, მე უნდა წამოვიდე და სათითაოდ უნდა შემოვიარო ყველა სახლი და ეზო უნდა დაგათვალიერებინოთ. როგორ ცხოვრობენ, რა სახლები აქვთ. მერე შეადარეთ ერთი რა, ქართული სოფლები, ჩვეულებრივი სოფელია რა.